სალამი, დღეს გვექნება Louis Vuitton-ის Limesite-ის აღწერა. ყოველი არომატი Louis Vuitton-ის ვიტყვი, რომ მაოცებს. ყოველი არის საოცრება, ყველა არის ქმნილება, ყველა თავისებურად არის საოცარი და არ ვიცი, ესეთი მაგარი არომატების შექმნა თუ შეეძლოთ, მე არ მეგონა. რაც მთავარია, ყველა არის ძალიან ნატურალური. ისეთი ნატურალური, აი რო დაისხავ და შენ რეცეპტორებს რო სიამოვნებს, ისეთი მაგარია. აქ არის საოცარი ბერგამოტი რა. დავიწყებ აქედან, რომ პირველივე გასხმაზე ძალიან ლამაზი ბერგამოტი, ლამაზი ჯინჯერი იგრძნობა. ეს არის აკვატიკური არომატი, გადის აკვატიკურ არომატებში, ნუ ეხა აკვატიკურ არომატებზე ყველას გახსენდებათ მეგა მარი ორთო პარიზის, მაგრამ მეგა მარისგან ძალიან შორს არის. მეგა მარი ჩემთვის არის უფრო ქიმიური, ნუ რაღაცა ეს მუსკუსი აქვს, საშინელება, რაღაც წყალმცენარეები და ნუ არა. აქაც არის რაღაც წყალმცენარეები, ოღონდ რომელიც ძალიან ლამაზია. აქ არის ეს აკვატიკური ზღვის ნოტები, რომელიც აი ძალიან უხდება როგორც ზაფხულს, ასევე ზამთარს. მე ვთვლი, რომ ამ სუნამო სეზონი არა აქვს. ეს არის როგორც გრილი, ფრეშ არომატი, ასევე ოდნავ ლამაზი ამბრა ატკბობს. ამ ციტრუსის სიგრილეებთან ერთად, ზღვის ნოტებთან ერთად ცოტა ოდნავ ატკბობს ამბრა. აქვს ძალიან მაგარი მუსკუსი. მუსკუსი არის ბევრნაირი, არის უხეში, არის ბინძური მუსკუსი, არის ლამაზი. აქ ის შემთხვევაა, როდესაც მუსკუსი არის ძალიან ლამაზი. ასევე ამბროქსანიც აქვს და მუსკუსი და ამბროქსანი ამ სუნამოს აძლევს მდგრადობას. თქვენ ყველა მიცით, რომ გრილი არომატები, ნუ მდგრადი არ გამოდის, რთულია მაგის გაკეთება. ეს Louis Vuitton-ები Imagination-თან ერთად ის შემთხვევაა, როდესაც თან გრილია, თან მდგრადია. აი თუ გინდა რომ ძალიან განსხვავებული სუნამო გესხას, ისეთი რომ არავის არ ესხმევა საერთოდ. არ არის გაპაფსავებული, ვიღაცა სიტყვაზე ვთქვათ, რაღაცას დაისხავს, იცნობ. ამას დამიჯერე ვერ იცნობს ბევრი. ასევე ვამსგავსებ ბულგარი ტაიგერს. ბულგარი ტაიგერი ვინც არ იცით, ეს არის ბულგარის ნიშა, რომელიც არის საოცარი ბრენდი, აი უდახვეწილესი, ულამაზესი და ისეთი არომატია, აი ყველა პარფიუმერსთან ჯერ ემისო კოლექციაში აქვს და რო უხარია ვაიმე რა მაგარი რაღაცა მაქვს. ძალიან გავს. ის უფრო ცოტა მონოტონურია და თავს გეხვევა, ეს ესეთი არ არის, ორივე მაგარი არომატია და ვისაც არ გაქვთ დატესტილი, დატესტეთ, ეს არის ერთ-ერთი Louis Vuitton-ის ქმნილება. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ, რომ დავეხმაროთ არხს. შემდეგში შემოგთავაზებთ Louis Vuitton-ის მეტეორის განხილვას. Ombre Nomade კი მაქვს აღწერილი, მაგრამ აქაც დავდოთ შემდეგი იქნება Ombre Nomade, რომელიც ყველაზე მაგრა მომწონს მე. და შემდეგში ვფიქრობ გადავიდე ინიციოებზე, ძალიან ბევრი ინიციო დამიგროვდა და რომელი ინიციოც გენდომებათ რომ ყველაზე მეტად ავღწერო, მაგ ინიციოს ავღწერ. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ.